ყველაზე აქტუალური და საინტერესო პოლიტიკური და საზოგადოებრივი საკითხები. მოსაზრებებისა და პროგნოზების არგუმენტირებული და პასუხისმგებლიანი გაზიარება. ჩვენ სამ მკითხებს და მსჯელობთ გადაწყვეტილებების მიმღებ პოლიტიკური პასუხისმგებლობის მქონე პირველ პირებთან ერთად. რადიო იმედის ეთერშია კვირის ინტერვიუ. ხატია მოისტრაფიშვილთან ერთად. მოგესალმებით, ეთერშია კვირის ინტერვიუ, ხატია მოისტრაფიშვილთან ერთად და ჩვენ ტრადიციულად კვირის აქტუალურ საკითხებზე ვსჯელობთ. Დღეს ვისაუბრებთ საქართველოს პარლამენტის წევრთან ირაკლი ქადაგიშვილთან ერთად. დიდი მადლობა ბატონ ირაკლი მოგზაურობისთვის. და მიმდინარე აქტუალური საკითხები კვლავაც ურცვლელია. ჩვენ მივდივართ ჩვენი გაცხადებული მიზნისკენ და ამ გზაზე არის გამოწვევებიც, არის მიღწევებიც. მაგალითად გვაქვს ევროკავშირის ელჩის უახლესი განცხადება, რომ აუცილებლად ძალიან კარგი ინტენსიური დიალოგი მიმდინარეობს ქართულ მხარესა და პარტნიორებს შორის და ეს აუცილებლად გამოიღებს შედეგს. ასევე რუსელი შეფასებები გახდა ცნობილი, რომ აუცილებლად დაფასდება და შეფასდება ის რეფორმები და გადადგმული ნაბიჯები ევროინტეგრაციის გზაზე, რასაც საქართველოს ხელისუფლება აწარმოებს. მაგრამ ამის პარალელურად გვაქვს სხვა განცხადებებიც იგივე პარტნიორებისგან, სადაც მიგვითითებენ, რომ გასაკეთებელი კიდევ არის საკითხები, მიუხედავად ისა, რომ საქართველოს ხელისუფლება აცხადებს, რომ ივნისის ბოლოს რეალურად 12 პუნქტიანი გეგმა იქნება შესრულებული. მოდით გავხსნათ საუბარი სწორედ აი ამ თემებით. იახ, მოგესალმებით, მადლობთ ქალბატონ ხატი ამ საშუალებებისათვის, რომ დღეს საუბრობთ ამ თემაზე თქვენი რადიოთი. პირველ რიგში რა თქმა უნდა ითქვას, რომ აი ეხლაც პარლამენტში მიმდინარეობს მინისტრის საათი, სადაც საგარეო საქმეთა მინისტრი დეპუტატებს ესაუბრება სწორედ ამ საკითხებზე და წლიურ ანგარიშს აბარებს. და უნდა აღინიშნოს ერთი რამ ნამდვილად, ანუ ჩვენი საგარეო პოლიტიკური, ეს არ არის მარტო საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტი, ეს არის ქვეყნის განვითარების და პერსპექტივის პრიორიტეტი, რომ ჩვენ ვიყოთ დემოკრატიული განვითარებული ქვეყანა, ინტეგრირებული მაქსიმალურად ევროპულ და ევროატლანტიკურ სივრცესთან. როგორც უსაფრთხოების საკითხებში, ისე ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით, ეკონომიკური, სოციალური პოლიტიკის კუთხით და ასე შემდეგ. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ფართო საკითხი, რომელიც ჩვენი ქვეყნის და თითოეული ჩვენი მოქალაქის საზოგადოების ცხოვრების ძალიან ბევრ სფეროს მოიცავს. ამიტომ აქ რეფორმები გაცილებით უფრო ღრმა და მრავალფეროვანია, ვიდრე თქვათ ეს 12 რეკომენდაცია, რომელზეც ახლა ყველანი საუბრობთ და დღევანდელ გამოსვლაშიც მინისტრიც სწორედ ამაზე საუბრობდა. ევროკავშირის შესაბამისი კომპეტენტური ორგანოები ხედავენ, რომ საქართველოს მართლაც რეალური პროგრესი გააჩნია ყველა მიმართულებით. როგორც კი თქვათ, ჩვენ პროფესიულ მსჯელობაზე გადავდივართ, ნებისმიერი მიმართულება ჩვენი ქვეყნის განვითარებისა აშკარად ხელშესახებია, რომ ქვეყანას ნამდვილად მაქსიმალურად მიახლოებული ევროკავშირის სტანდარტებთან კანონმდებლობა აქვს და რა თქმა უნდა ეს პროცესი არ არის ერთჯერადი, ის მუდმივად მიმდინარეობს და მუდმივად ვითარდება. ამ კონტექსტში არის რა თქმა უნდა განსახილველი აგრეთვე ეს 12 რეკომენდაცია და გეტყვით, რომ რა თქმა უნდა ივნისის ბოლოსათვის, აი ამ საგაზაფხულო სესიის დასასრულისათვის ჩვენ ყველა ამ 12 რეკომენდაციის 11 პუნქტი შესრულებული გვექნება. Ну, ეს ერთი პუნქტია დეპოლარიზაციის გარდა. დეპოლარიზაცია, რომელიც უფრო პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ურთიერთობის საკითხი არის, ვიდრე კონკრეტული საკანონმდებლო საკითხები. ეს განცხადებული ნაწილია, მაგრამ აი ის განცხადებები, რასაც ვისმენთ ჩვენი ევროპელი პარტნიორებისგან, დარჩენილი შესასრულებელი ნაბიჯების შესახებ, რაზე აქ ლაბარაკი? ვიცით რა არის, რომ მე ვფიქრობ, აქ მაინც უფრო ლაბარაკი არის, რომ ხელისუფლება და ოპოზიცია ევროკავშირთან მიმართებაში კონკრეტულად ერთად, ასე ვთქვათ, ითხოვდნენ და ერთად საუბრობდნენ. და ჩვენ ამასთან დაკავშირებით, სხვათაშორის ევროკავშირის სხვადასხვა ტრიბუნებიდან განუცხადეთ, რომ სწორედ კანდიდატის მინიჭება იქნება აი ამ დეპოლარიზაციის დასასრულის ყველაზე კარგი საშუალება. როდესაც რეფორმებზე ვლაპარაკობთ, ხო? ნახეთ, აი ერთ-ერთი ბოლო საკითხი იყო დეოლიგარქიზაციის საკითხი და მაგალითად მინდა მოვიყვანო ეს. ჩაგვიწერეს, რომ ერთ-ერთი მოთხოვნა არის დეოლიგარქიზაცია. ასეთ კანონმდებლობას სოფლიო არ იცნობდა საერთოდ. ერთადერთი ქვეყანა იყო უკრაინა, იმიტომ რომ იქ ნამდვილად ოლიგარქიული, ასე ვთქვათ,
politicuri sistemă, trianat oligarhiul, ol, ce-mi trăiești, omam de, omi zdați rebam de SSI, da, ce-n avirat, da, pida, pe gadmovitanet, iscanoni, rad Ucraina miro, da, iscanoni, umagles, asta cuat, doneze, Europa, Ushiris, Hridanac, da, Americii, Șertebuli, Statele Unite, Biscanac, umagles, șepa seba, kunda, micemuli. Nu e hlagu, e unevian rom, ikne pe iscanoni, agariho, saciro, covășim trăiești, veneții, comisias. Acum se simte midgoma, tavistavat. Ce s-a cartat să mi-i martebași? Anu, eu nu vi-am rom. E sari personal, e greșit de buli, personalizire buli canoni, romel și ce anu nici n-au strop, persoane bi unda moect. Da, raga sa criteriul meu bia, am criteriul meu bia, stargi și eleba, vigat se eps moergos. Am uitat, este hoa, este arguinda oda, ciobia, Veneția, Comisia, bob, stare Eurocaușire, zorigan, hoa, bulgari, rom, smenel, mați, cargat gaigos. Da, იქნებ უფრო სისტემური გზით წავიდეთ. Რას ნიშნავს სისტემური გზა ამ შემთხვევაში, რომ უნდა ქვეყანას ქონდეს ისეთი კანონმდებლობა დაწყებული, სასამართლო სისტემა, საგადასახადო კოდექსი, სამეწარმეობო საქმიანობის კოდექსი, სახელმწიფო შესყიდვების კანონი, პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონმდებლობა, საარჩევნო კანონმდებლობა, ფულის გათეთრების კანონ, აი მთელი სპექტრი, ასე თქვა, ანტიკორუფციული საქმიანობა სახელმწიფოში. Da, ai aset ma aset cu at moțchoba, ma cuhernista, ma arti vadrot cu at aset ma funcționireba, unda uzrumel hosorom, ragața oligarhiului, aset cu at gavlen arțar moișoaso. Și în tauidan vei am văzut într-un sot a gaugebaria, es moțchona magra, rahanari es moțchona, și în rați matșia chesta samagali tot cu es, i s-au ieșit. Ibatono, es reforme bisacartoloși, am tormeti muhlis, șesurile bisdrosați, peurisakit hiho, romelic implementire bulia ukwe, da, am kutrit, ce nu e ca na isedat mușaops. Asarom, tu, ce nu e scanon, e hlarat, mi vihet de oligarchizații, ce s-a hrit, arava mukmedet special urat, gadau de tam mukmedeba, rom sabolo jamši, davelo tot ukwe eurocapșiris, eurocomisis. Așa că recomandarea de a găda ce te leva rugori, încă nu tu găteți un rol. Este canonic că Eurocomisia unde găteți, vinți da găteți asta, este Iman vei unde găteți ras, tu arg, este canonic. Arare să ceri roata mașin, este canonic găuk unde ba, mi-tomat să arava măuk medet, că un specialură este canonic. Așa rom, mă mi-de erti ramist cumaron. Că un nebismier formatish, nebismier mindorze, roitu ian, roade să sacmiani vjelo baris, sacartelos. Ra, gomareoba, aks, dres, ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო ინსტიტუტები, ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობა. Აქ არ არის ლაპარაკი მარტო რომ ქართველ ხალხს უნდა ეგ, ისტორიულად ცნობილი არის და არც დღეს და არც გუშინ არ ყოფილა ეს ამბავი, ასე თქვა, სიახლე. Აქედან გამომდინარე, სწორედ აი ამ დონეზე თუ არის საუბარი და მშელობა, რა თქმა უნდა, საქართველოს არა მარტო ამ სამ ქვეყანაში აქვს liderii poziția da, es, ce mi se trebuie arari. Es a Eurocomisii, dascuna și arari pildă pe. Ara marto, ucue, argahni tadre, agmusavlet europoli, cu ecne bimisac, candidat obi status, iac mirebuli, imaze cinavart, cu el am reforme bit. Ara mai tel rig mimartule bepsi, ucue, eurocavșiri, eusahem ce poebzec. Ibeton, magra mi-o fedeot amisa, aris, ucue, sakme, cuengoax, restangoax, politicasta. Anu, politicuri gadaçqvetileba aris misaqebi. Politicuri gadaçqvetileba, romelic tu ikneba damqarebuli da amas chven qvelgan khas usvat, tu ikneba damqarebuli obyektur shepazebaze, ratkmaunda sakartvelos ekutnoda da mitumetes ekhlas ekutnis kandidatis statusi. Ra ari es politicuri gadaçqvetileba, kho sadari am politicuri gadaçqvetilebis ro itqia gasaqebi chadebuli. Ჩვენ ახლა ბოლო პერიოდში ხედავთ, რომ რიტორიკა უკვე მნიშვნელოვნად ევროპის მხრიდანაც შეცვლილი არის და პრემიერ-მინისტრის თუ საპარლამენტო სხვა დელეგაციების ვიზიტები ევროკავშირში, ევროპარლამენტში გახშირებულია, კი ბატონო. სხვა დედაქალაქებში გადაწყვეტილების მიმღებ სახელმწიფოთა მეთაურებთან შეხვედრაში უკვე შეცვლილი არის. Ანუ დღეს დილემა ფაქტობრივად ბატონო, უყურეთ განსხვავებული მოსაზრებებია. Თან გვეუბნებიან, რომ თქვენ ამას იმსახურებთ, წინ ახართ, ვიდრე ის დანარჩენია ორი ქვეყანა, კარგები ხართ, მაგრამ მეორე მხრივ გაქვთ გასაკეთებელი მთელი რიგი საკითხები.
Rastan gvaqs akme mesmis tken saubrot politikur gadaqvatilebaze anu konjunkturis problema da meores khru chven gvaq dges sruliat chetsruli vitareba msoplyosh kho realurat tvals vaagdevnebt rogor khteba akhali gadanatsileba ai am politikur velze am gadanatsilebis pirobebshi da im pirobebshi ro evropistvis dges zalyan mishnolovania moizvios mqari usaptkhoebis berketebi daijiros khelshi da es ert-erti berketi ore საქართველოსზე gadis, ხო, გულისხმობ ენერგოდერეფნებს და ჩვენს გეოპოლიტიკურ მდგომარეობას, რომელზეც სუცოთაყნის წინ მაკრონი ამბობდა, რომ ჩვენ არ გვაქვს ის გეოპოლიტიკა, რომლის გამოც შეიძლება ევროპამ თავისკენ მიგვიზიდოს. კი ბატონო, დღეს ეს მდგომარეობა, მაშინაც ჩემი აზრით მე ვიმკითხავს, მაგრამ მაშინაც ჰქონდა ჩვენ ეს გეოპოლიტიკა და ეხლაც გვაქვს. Ai საპირწონე რა იქნება ამაში? Ai რა პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე ვლაპარაკობთ? Სად დევს ეს გასაღები? Იცით რა არის, რომ სწორედ მაგაშია საქმე. Მე არ მინდა ხოლმე რაღაცა. Ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ხელისუფლების მუშაობა, აი რა კეთდება. Სწორედ ამიტომ გეუნებით. საქართველო იმისათვის რომ ყოფილიყო კარიბჭე ევროპისა. Დიო. კავკასიაში და არა მარტო კავკასიაში, არამედ მთელი შუა აზიის მიმართულებით. Ბევრი გააკეთა და სხვათაშორის ძალიან ბევრი მსხვერპლიც გაიღო. Როდესაც კასპიური ნავთობის ევროპაში ტრანსპორტირების საკითხი გაიხსნა და თქვენ ნახეთ ხო, როგორც კი ეს ომი დაიწყო უკრაინაში რუსეთმა, ურსულა ფონ დერ ლაიენი ჩაფრინდა ბაქოში იმისათვის, რომ აზერბაიჯანიდან გაზისა და ნავთობის ტრანსპორტირება გაზდილიყო. Ეს საქართველოს მეშვეობით გაკეთდა და რუსეთის აგრესია ერთ-ერთი 90-იან წლებში სწორედ ამით იყო განპირობებული, რომ საქართველო მაშინ იყო ლიდერი, ვინც ეს პროექტის განახორციელა. Ასე ვთქვათ, რომ მაშინ პოლიტიკური გადაწყვეტილებები სწორედ იქნა მიღებული და მოხერხდა ამ დერეფნის გატარება. დღეს რა ხდება? ჩვენი ქვეყანა კვლავ ლიდერი არის ამ მიმართულებით, როდესაც სთავაზობს ევროპას და აგრეთვე ენერგეტიკული, უკვე ელექტროენერგეტიკული დერეფანი გახდეს საქართველო. აშენდეს კაბელი, რომელიც ელექტროენერგიის ტრანსპორტირებას მოახდენს სამხრეთიდან, კავკასიიდან ევროპის მიმართულებით და შუა დერეფანის როლი გაიზარდოს, იმიტომ რომ თავის დროზე დასავლეთმა შუა დერეფანის როლი უგულებელყო, მთლიანად გადაერთნენ რუსეთს. Მაგრამ დღეს საჭიროა. დღეს საჭიროა და ვინ არის აქაც ამ იდეის, ასე ვთქვათ, ხელახლა გამცოცხლებელი და გენერატორი და აქსელატორი, ანუ მიმწოლი, რო იტყვია. ისევ საქართველო და საქართველოს ხელისუფლება. ჩვენი ძალის ხმევით ხდება ამის გააქტიურება. დიახ. და ამიტომ ამბობთ, რომ ჩვენ უბრალოდ ჩვენთვის ხანდახან გაუგებარია, რომ ჩვენი პარტნიორები რამდენად იღებენ. ეხლა უკვე დავინახეთ ჩვენ, ხო, აი ბოლო ვითარებიდან, რომ ჩვენი პარტნიორები ამას იღებენ. და ხვდებიან, რომ ან უნდა მათ საქართველოს ამ ძალის ხმევას ჩამოართვან ხელი. დიო. და ჩვენ ის რაც დამსახურებულად გვეკუთვნის, ის ასე ვთქვათ ურთიერთობა იყოს ჩვენთან, ანარა და მაშინ გამოდის, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ რაღაცნაირად გვატარებდნენ იმ გზაზე, რომლის ბოლოს დანახება არც მათ არ ჰქონდათ ჩაფიქრებული. თუ მათ რეალურად ჰქონდათ და აქვთ, მე მწამს რომ აქვთ ესე ჩაფიქრებული, რომ საქართველო მართლაც ღირსეული პარტნიორი იყოს და ღირსეული ინტეგრაციის, ასე ვთქვათ, სუბიექტი იყოს, მაშინ ყველა პირობა არის დღეს იმისა, რომ ეს გადაწყვეტილებები თამამად იქნას მიღებული მათი მხრიდან. საქართველო ვიმეორებ, მენტალურადაც და რაც თავარია რეფორმების კუთხით, საკანონმდებლო ბაზით, არის თავსებადი. ფაქტობრივად ჩვენ ასე ვთქვათ თავსებადობის კუთხით ისეთი დეტალები გვაქვს დარჩენილი, რადიკალებია ბატონო, ეს უცხოა, ეს გავაკვირე, იმიტომ რომ ჩვენ ვამბობთ რომ მზადო არ, მაგრამ ისინი გეუბნებიან რომ რაღაცეების შესაძლებლობა რა არის ეს? იცით რა არის, რომ რატო არ გეუბნებიან არაზროს კონკრეტულად? დიახ, ანუ არ არის ის კონკრეტიკა. არ არის აქ კონკრეტიკა. იმიტომ რომ იმათაც იციან რომ პოლიტიკური გადაწყვე, გეოპოლიტიკური გადაწყვეტილება აქვთ მისაღები და არა რაღაცა კანონი გვაქვს ჩვენ ისეთი, რომელიც ევროკავშირის სტანდარტს არ ესადაგება. ფაქტობრივად საქართველოში არ არსებობს კანონი, რომელიც არ არის ევროკავშირის სტანდარტთან მისადაგებული. ერთადერთი გვაქვს ადმინისტრაციული კოდექსი, რომელიც ძველი არის, შემორჩენილი, რომელიც მთლიანად განდა, ამასაც კი საქართველო ამ კოდექსსაც კი ახლიდან იღებს. ეხლა რაც ჩვენ გვაქვს დარჩენილი, ეს არის უფრო ეკონომიკური
regulației dama regulirebeli, მომხმარებელთა უფლებების dama regulirebeli, მაჩორის გარემოზე ზემოქმედების, სოფლის მეურნეობის პროდუქციის სტანდარტების, აი ესეთი კატეგორიის სამუშაოები გვაქვს ჩვენ შესატარებელი და მიმდინარე საკითხები, რომელზეც არ გვედავებიან ბატონიორები, რაც გვედავებიან იმას. არა, ნახეთ, აი რატო ვამბობ ამას? როცა გამოქვეყნდა ევროკომისიის, ანუ თავრობის, ევროპის თავრობის ანგარიში, იქ აღმოჩნდა, რომ დემოკრატიის კუთხით, სასამართლოს კუთხით, არჩევნების კუთხით წინ ვართ და სწორედ მან დიყო მითითება, რომ სწორედ ესეთ საკითხებში, როგორიც არის სოფლის მეურნეობის პროდუქციის წარმოება, ნარჩენების მართვა, რეციკლირებული ეკონომიკა, ბუნების დაცვის საკითხები, რომ მან გვაქვს ჩვენ გარკვეული სამუშაო შესასრულებელი. აი, ამიტომ ამბობთ, რომ როდესაც ლაპარაკი არის, რომ ევროკავშირი, ეს ხო მარტო პოლიტიკური განცხადება და ჰედლაინები ხო არ არის პოლიტიკურად, ასე ვთქვათ, კონკურენტი ძალებისა. ეს არის აგრეთვე საზოგადოების ცხოვრების წესი. აი, აქ თუ შევხედავთ საქართველოს მართლმადიდებლური პროგრესია და ჩვენ მართლა იმ საკითხების გადაწყვეტაზე უნდა ვმუშაობდეთ, რომელიც სწორედ მოქალაქეებს აინტერესებს, ცხოვრების დონის დაახლოებისათვის და სტანდარტების შემოღება რა არის. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენი გზავნილი და ბოლოს აი პრემიერ-მინისტრის და საპარლამენტო დელეგაციების თავმჯდომარის, პარლამენტის თავმჯდომარის ყველა ვიზიტი, ყველა გზავნილი სწორედ ამას ემსახურება და ჩვენ კონკრეტულად ვეუბნებით. სოთი შორის საინტერესოა, ძალიან ბევრი ვიზიტი გამართა უკანასკნელ პერიოდში და განცხადებულ განცხადებებს, რასაც უსმენთ, ყველგან არის ძალიან დადებითი გამოხმაურება. ამიტომ მე ფიქრობ, რომ ეხლა ევროკავშირი, მაგრამ მე მაინც მაინტერესებს ევროკავშირი და შეერთებული შტატები ალბათ საბოლოო გადაწყვეტილების მიღების გენერირების პროცესში არიან. გადაწყვეტილება უკვე მათი მისაღებია. მაშინ ესე დაგესვამ კითხვას, გადაწყვეტილება მათი მისაღებია, მაგრამ ჩვენი მხრიდან ხომ არ არის მცდელობა, შეიძლება გაუცნობიერებელი, მაგრამ ისეთ საკითხებზე შეუთანხმებლობის გამო ხო არ მივიღებ დაუშვათ იმას, რაც უკვე ქონდა გულისხმობ იმ კანონს, რომელმაც გამოიწვია ძალიან დიდი ვნებათა ღელვა. იგი აგენტებთან დაკავშირებით, იგივე ხო არ მოხდება, ვთქვათ, დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებით? დეოლიგარქიზაციასთან ელემენტარულად ვერ მოხდება. ანუ ვენეციის კომისიის დასკვნა იყო არა რეალურად თუ ავიღებთ, არა ჩვენ, ასე ვთქვათ, პასუხი ჩვენთან. ეს იყო, ასე ვთქვათ, პასუხი ევროკავშირთან, რომ როდესაც ევროკავშირმა 12 რეკომენდაცია მოგცა, არსად არ დაუკონკრეტებია, რომ ვთქვათ, ნუ დეპოლარიზაციაზე, არა, ეს წმინდა პოლიტიკურ პარტიების ეს სხვა თემა არის, არსად არ დაუკონკრეტებია, რომელი პუნქტის ქვეშ რა ტიპის საკანონმდებლო ან რა ტიპის რეფორმები უნდა გატარებულიყო. ეს იყო უბრალოდ ჩამონათვალი და ამ დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებით ჩვენ ავიღეთ ის კანონი, რომელიც არსებობდა, სხვა არ არის. არა, მარტო კი არ არსებობდა, რომელზეც ამერიკამაც და ევროკავშირმაც თქვას, ეს არის საუკეთესო კანონი და ამას ჭირდება იმპლემენტაცია, ანუ ცხოვრებაში გატარება. ავიღეთ ეს კანონი. ხო. აქედან გამომდინარე, ხა ჩვენ სწორედ ველოდებით ევროკავშირის გადაწყვეტილებას. თუ გვეტყვიან, რომ აი კი ბატონო, არ არის ეს კანონი საჭირო და იმ გზით წავიდეთ, რა გზითაც ვენეციის კომისიამ მოგცა რეკომენდაცია, მაშინ ამ გზით საქართველოს კანონმდებლობა უკვე დიდი ხანია წასულია და ამ 12 რეკომენდაციის შესრულების დროსაც ბევრი რამე ამ კუთხით კიდე დაიხვეცა და გაკეთდა. ზოგადად არ მინდა ისე გაგებული ვიყოთ, რომ ჩვენ უკვე როიტყვიან ოლიმპზე ვართ და ყველაფერი კარგად აქვს. მე უბრალოდ ვამბობ, რომ პროცესში ჩვენ არა ვართ ჩამორჩენილები. პროცესში ჩვენ ვართ ლიდერები. მაგრამ რა თქმა უნდა, პროცესი ხანგრძლივია, გაგრძელდება და ცხოვრება ერთ ადგილზე არ დგას, გამოწვევები ყოველთვის არის. ჩვენ ხედავთ, ხო, ეხლა ევროკავშირის შიგნით, შიდა ქვეყნა, ეხლა ვინც პოლიტიკი დაინტერესებულია, უმწავესი დაპირისპირებები არის სხვადასხვა საკითხებზე ევროკავშირსა, ბრიუსელსა და დედაქალაქებს შორის. მაგალითად, პოლონეთი და ბრიუსელი არიან ძალიან დაპირისპირებული სასამართლო რეფორმის გამო. და სხვადასხვა შორის გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა და ბრიუსელი, მათ შორის სასამართლო რეფორმის გამო. ანუ ესეთი თემები მუდმივად არსებობს, ხო? და ეხლა არაზოს იდეალური ერთი მდგომარეობა არ მიიღწევა, მაგრამ ვიმეორებ, რომ ჩვენ ამ პროცესში ობიექტურად ვიმსახურებთ იმას, რომ ქვეყანას ინტეგრაციის უფრო მაღალი ხარისხი მიენიჭოს. კანდიდატის სტატუსიც, ესეც მინდა რომ საზოგადოება მიცოდეს, რომ კანდიდატის სტატუსი ეს არის
სათქოთ, თავისთავად რამე დამთავრებული საქმე არ არის. ეს არის უბრალოდ არის ნაბიჯი. ეს არის ინტეგრაციის გზაზე ნაბიჯი, რომელსაც ხანგრძლივი და საკმაოდ დიდი სამუშაო შესრულება შეიძლება. იმისთვის რომ შემდეგი ნაბიჯი გადაიდგას, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არის დაახლოებით ამის შემდეგ ევროკავშირის წევრობასთან დაკავშირებით ერთი 10 წლიანი სამუშაო მაინც შესრულება. კი ბატონო, ბატონო რაკლებ, მაგრამ ჩვენ დღეს ვართ აქ და ამ პრობლემებს განვიხილავთ ველოდებით სტატუს შემოდგომაზე და მოლოდინი დამოკიდებულები ვართ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. მეორე მხრივ ყავს ოპოზიცია, რომელიც ჩვენივრად სარგებლობს ამ მდგომარეობით. მე არ ვიცი, ალბათ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან უნდათ მათაც რომ მივიღოთ სტატუსი, მაგრამ განცხადებები, რომლებსაც ისინი აკეთებენ, ხშირ შემთხვევაში არის საზიანო. თქვენ რა გეგმები გაქვთ ამასთან დაკავშირებით? დაუშვოთ და ყველაფერი ისე არ წავიდა, როგორც გეგმავთ. სამწუხაროდ არის ერთი რამ, რომ ოპოზიციას ამ პირობებში, როდესაც სტატუსი შეიძლება ამ ხელისუფლების პირობებში მიენიჭოს საქართველოს, კატეგორიულად არაწყობს. რა თქმა უნდა, ამას ახლა ესეთი პირდაპირი დამარცვლითი ტექსტით არ ამბობენ, მაგრამ ჩვენ უყურებთ, რომ მათი ყველა განცხადება, ყველა ქმედება მიმართული არის იქითკენ, რომ რამენაირად ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ პირველ რიგში შექმნან ისეთი სურათი, რომ ხალხი იმსახურებს, ახლა მაგასაც ვერ ამბობენ, რომ არც ხალხი არის, მაგრამ ხელისუფლება არ იმსახურებს. ეს არის ახლა ბოლო message box-ი, რითაც ესენი მოქმედებენ. ახლა ამას წინათ პარლამენტში იყო პოლიტიკური განცხადებები გვაქვს ხოლმე ყოველ სამშაბათს და ბოლო ვიზიტი ჰქონდა პარლამენტს ძალიან წარმატებული ევროკავშირში ასოცირების კომისიაში, პარლამენტის თავმჯდომარეს საფრანგეთში და ასე შემდეგ და ამ თემაზე როცა საუბრობდით პარლამენტში, აი დავინახეთ თვალნათლივ, როგორი აი დაუნდობელი შეტევა, ღვარძლი, ნიაღვარი წამოვიდა ოპოზიციისგან, რომ რას ქვია, თქვენ წარმატებას მიაღწიეთ იქ ევროკავშირში თუ ევროპული ქვეყნების, ასე ვთქვათ, პარლამენტებში და სახელმწიფოს მეთაურებში ქვეყნის ევროკავშირის ინტეგრაციის საკითხში. ამიტომ ამას ამიტომ ამბობ, მათი დღის წესრიგი არ არის ეს მარტო მათი დღის წესრიგი. მათი დღის წესრიგი განპირობებული არის გარკვეული იმძალების მხრიდან, რომლებიც უცხოეთიდანაც უჭერენ. აი ახლა იყო ქალბატონი რასა იან, ცოტა გვარი რო არ შემეს, ქალბატონი რასა ერთ-ერთი ბალტიისპირელი დეპუტატი არის ევრო იმის, რომელმაც ესეთი პარადოქსული რამე თქვა, საქართველომ უნდა გააკეთოს არჩევანიო, მასო ბიძინა ივანიშვილი უნდა თუ ევროკავშირიო? ანუ დასულები არიან, დასულები არიან. ოპოზიციის message box-იდანაც გამომდინარეობს, რომ ქართულმა ოცნებამ შეიცვალა კურსი. არა, ეს არის სწორედ დიახ, ამას რას უპირისპირებთ? არა, ნახეთ რა შეასახმე, ეს არის სწორედ ის, ასე ვთქვათ, ჰაერიდან მოტანილი ჰედლაინები, message box-ები, რითაც უნდათ რომ სოფლიოს დააჯერონ ეს, ასე ვთქვათ, ეს თითქოს საქართველო და ხელისუფლებამ შეიცვალა პოლიტიკური კურსი. აქ არის ერთადერთი ჰაერიდან მოტანილი პიარის არსებობს. და ამიტომ ამას რას უპირისპირებთ? პიარი თუ პირისპირდები და ჩვენი მკვეთრი განცხადებები სწორედ ამიტომ არის. და ის რომ ასეთი განცხადების გამკეთებელს რომ ჩვენ გავაკრიტიკებთ, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ჩვენ ევროპული კურსი შევიცვალეთ. არასწორი, ტყუილი ნარატივების შემქმნელს რომ ეტყვირო არასწორი ხარ. რატო არის ეს არაევროპული საქციელი? ჩვენ ნახეთ ამ ძალებმა ევროკავშირის, ეს უკაცრავად ევროპარლამენტში ორი რეზოლუცია მიიღეს, რომ მიხელ სააკაშვილის წამლავენ, აწამებენ და ასე შემდეგ, ხო? და ეს რა ქვია, კეზერაშვილს დევნიან კიდე. სტრასბურგის სასამართლო ამას ყველაფერს დაუსვეწერტელი. დაუსვეწერტელი, მაგრამ ნახეთ რა არის, აფტერშოკები გრძელდება. ამიტომ არის აქ ამაზე საუბარი, როდესაც შეტევა არის საქართველოს წინააღმდეგ და არა მარტო ხელისუფლების წინააღმდეგ, ამას პასუხი უნდა გაეცეს. და ეს არ არის ანტიევროპული საქმიანობა, ეს არის სწორედ ევროპისკენ რო გვინდა ჩვენ და ჩვენ რო გვინდა, რომ ჩვენი სიმართლე, ქვეყნის სიმართლე არ იყოს დამახინჯებული იმ პოლიტიკური ძალების მიერ, რომლებსაც თავისი კონკრეტული მერკანტელური მიზნები ამოზნარებთ. ეს არ არის ანტიევროპულობა, ეს არის ევროპულობა. და კიდევ ერთ რამეს ვიტყვი,
am atât Ucraina asta mi-am artebașit ruari speculații bise tele isa. Anu, să cartolom tavidan ve dai cira, ertaderti sori poziția. Roți am antcua, cereserti arar sebob, arserti sa erta șoriso platforma. Zada să cartolom sori daruri arari. E gorgerori otchia. Anito, ce ni es națiunea igua câțile bitadri. Meore. Să cartolom tcuaro. Საქართველო საერთაშორისო სანქციების გვერდის არიდების ადგილი არ იქნება და პირნათლად ასრულებს ამას მიუხედავად უამრავი უსაფუძვლო ბრალდებისა რომ ქვეყნის იმიჯი დაეზიანებინათ ხო ამას პასუხი უნდა გაგვეცა და რა თქმა უნდა ჩვენ თვით რომ ჩვენ არ დაუწესებთ ორ მხრივ სანქციას რუსეთს იმიტომ რომ რას ნიშნავს ორ მხრივ სანქცია ნიშნავს ვითარების ისეთ გამწვავებას რომ საქართველოს ეკონომიკა უკიდურესად დაზიანდება ჩვენ არ აგვაქვს ევროკავშირის ქოლგა, რომ ჩვენ მივიღოთ ევროკავშირისგან კომპენსაცია. ჩვენი ეკონომიკა უკიდურესად დაზიანდებოდა ამით და ჩვენი, ასე ვთქვათ, ესკალაცია რუსეთთან შეიძლება რუსული აგრესიით გამოხატულიყო კვლავ საქართველოს წინააღმდეგ. ამას უხსნით პარტნიორებს. ამას ჩვენ როდესაც უხსნით პარტნიორებს. ეს ხო არ დააზიანებს. Არა. Ამას ჩვენ როდესაც უხსნით პარტნიორებს. Ეს გნებავთ ევროკავშირის ლიდერია, ეს გნებავთ პირობითად გერმანიის კანცლერია, იმას ბრწყინვალეთ ესმით ეს. Და არ არსებობს აი ამ საქმიან საუბარში რაიმე სხვა, ასე ვთქვათ, წინადადება რო გითხრა. Იმიტომ რომ შენ არ აგაქვს არც ნატოს ქოლგა იმ განცხადებას, რასაც აკეთებს ევროპული სახელმწიფო დიდი თუ პატარა, შენ ვერ გააკეთებ, იმიტომ რომ არც ნატოს ქოლგა გიცავს, არც ევროკავშირის ეკონომიკური და ფინანსური ბალიში არ გიცავს და შენი ქვეყნის 20% ოკუპირებულია და რუსული სამხედრო ძალა დგას დედაქალაქიდან 40 კილომეტრის მოშორებით. ამიტომ ჩვენ ამ რთულ ვითარებაში გავიარეთ ძიმე მაგრამ ერთადერთი სწორი გზა საქართველოსთვის. კი ბატონო, რო შევაჯამოთ ივნისის ბოლოს საქართველოს ხელისუფლება აცხადებს, რომ შესრულებული იქნება 12 პუნქტიანი გეგმის პრაქტიკულად 100% ნუ საუბარი დეპოლარიზაციაზე არ არის, იმიტომ რომ ჯერჯერობით ამ ეტაპზე შეუსრულებელი მისია სამწუხაროდ. ვნახოთ შედეგები რა გვექნება შემოდგომაზე. დიდი იმედი ვიქონიოთ, რომ ჩვენ ქართველი ხალხი ხელისუფლებასთან ერთად მივიღებთ იმ ჩვენ არჩეულ გზას და განვაგრძობთ თანაარსებობას იმ სამყაროში, სადაც გვინდა რომ ვიცხოვროთ. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არ არსებობს არც ერთი ობიექტური მიზეზი, რის გამოც საქართველო ეს ვერ უნდა მიიღოს. ამის არ მიღება ნიშნავს, რომ რაღაც გეოპოლიტიკური გადანაწილება მოხდა და მოხდა ის საქართველოს ინტერესებისგან გარეშე და საქართველოს ინტერესების დაუთვალისწინებით. ეს არ უნდა მოხდეს, არ უნდა მოხდეს, არ უნდა დაუშვათ. ჩვენ არ უშვებთ ამას. ჩვენ ხართ ახლა ხელისუფლებაში, ეს არ უნდა დაუშვათ. ეს არ უნდა დაუშვათ და ეს ამას ვეუბნებით სწორედ ჩვენ ევროპელ თუ ამერიკელ პარტნიორებს. დიდი მადლობა ჩვენი დრო სამწუხაროდ ამოიწურა, გადაცემის სტუმარი გახდა საქართველოს პარლამენტის წევრი, საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი ქადაგიშვილი. Მე ერთი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის.